O güzel bir mikrofonu ilk adını onu yani gördüm tazmin edilmiş yakında bir saygılaşıyor kalma bir bakış istersen de bir saç uçuyla bulup profesörü. Resminde zarmı gitkinli plaksiye temmesi katolik samışıgı paleografiye zogat kristiyanlı samışıgı tanzarlı bir çırılışı. Laksiyacı sağlıkları kökneba katolik namuri sistemiz zogat prinsipe bir şey sahip. Misi zarmı mavlu, gamihilat mis zarmı mavlubas, azı ve gazak utrabun mağası etebil tavise burubas, razgana zhoyubs katolik namur tanzarlıbas, Sıva adgülü bir eklesiye bir sangalolu praktikası çamuk arıbe buli samışıgı tanzarlı bir sakat da gansaz kuralı skatolik namuri sistemi sunu kalırıbas. Makram amavdıra ulat, şevetste bit, paralele bir gava ulat, sva samonastro kare biz samonşiko tamsırlo basta, da moviciyot bastan kavşiribi. Sokatat nemuri sistema, nemuri sistemi şön söyle ceklebi, rukuz agmosavlet ise tasavlet sakristiyanoşi, meskri meyata saugunaya bitan çindeba. Upro adrendeli nimuşabi armu izibneba. Da titkos ეს არც იყო საჭირო. Როგორც ცნობილია, გალობის ზეპირად გადაცემა შესწავლის ტრადიცია ოდითგანვე დამკვიდრებული იყო ზოგადად ქრისტიანულ სამგალობლო პრაქტიკაში. ხოლო საგალობლების ჩაწერის საშუალებები და სამუსიკო სისტემები ცოტა მოგვიანებით შეიქმნა. ამას ჰქონდა თავისი მიზეზი. Კვლევართა აზრით ერთ-ერთი მიზეზი იყო საგალობო რეპერტუარის გაფართოება, ხოლო მეორე მიზეზი და ალბათ მთავარიც ეს იყო ივანე დამასკელის მიერ რვაღმის სისტემის საბოლოო ჩამოყალიბება და დამკვიდრება, რამაც გამოიწვია საგალობლის ჰანგის კანონიზაცია. Საგალობლის ჰანგის კანონიზაციის შემდგომ აუცილებელი გახდა მისი დაფიქსირება თვითნებური ცვლილებებისაგან თავის აცილების მიზნით. შესაბამისად, ეს ყველაფერი გალობის რეფორმა განხორციელდა მერვე საუკუნეში და შესაბამისად იმ პერიოდიდან უკვე იწყება, ასე ვთქვათ, ზრუნვა საგალობო ნებური დამწერლობის შესაქმნელად. Ხოლო შედეგი, ასე ვთქვათ, მიღებულია მეათე საუკუნეში, მეცხრე მეათე საუკუნეში. ქართული ნემური სისტემა, აი ასეთ უძველეს ფენომენს განეკუთვნება, იგი მეათე საუკუნეს თარიღდება და უნდა აღნიშნოს, რომ მეათე საუკუნეში ნემირებული ჰიმნების მაგალითზე შეიძლება დავასკვნოთ, რომ საქართველოში იმ დროისთვის უკვე უნიფიცირებული სისტემა მოქმედებდა. Და არა მარტო საქართველოში, ზოგადად ქართული მონასტრები და საზღვარგარეთ არსებული ქართული წრეები ამ ერთიანი სისტემით სარგებლობდნენ. Ქართული ნემური დამწერლობის შემცველი ძეგლები მოგვეპოვება როგორც საქართველოში, ისე მის საზღვრებს გარეთ სინას და ათონის ქართულ მონასტრებში. Ეს ხელნაწერები შემდეგია. საქართველოში დაცული ხელნაწერებიდან გვაქვს ჩვენ მიქაელ მოდრეკელის საწელის დო იადგარი, იორდანეს ძლისპირთა კრებული ანუ ირმოლოგიონი, უცნობი ავტორის სადღესასწაულო. ეს ხელნაწერები დაცულია საქართველოს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. Არის ასევე იერის იადგარი მესტიის მხარეთმცოდნეობის მუზეუმიდან, ხოლო დანარჩენი ორი სინას მთაზე და ათონის მთაზე მოგვეპოვება. ესე სინას ქართული ხელნაწერები, სინა 1 და სინა 14 ნამბირებული ხელნაწერები და ათონის კოლექციის ქართული ხელნაწერი ნომერ 85. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში არის ამ ხელნაწერების შავ-თეთრი ასლები, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ ათონური ხელნაწერის ორი ფოცელი ორიგინალიდან, რომელიც დაკარგულად ითვლებოდა, აღმოჩნდა საქართველოს ეროვნულ არქივში. ასე რომ ორიგინალის საკუთარ ნაწილის მოგვეპოვება საქართველოში. ამ ხელნაწერებს თუ გადახედავთ, აი ამ სლაიდზე ახლა თქვენ ხედავთ ნიმუშებს მიქაელ მოდრეკელის საწელის და იადგარიდან, ასევე ათონური ხელნაწერის და იორდანეს ირმოლოგიონიდან. Ნახავთ, რომ
ნიშნების კონფიგურაცია, მათი ტექსტზე განლაგების პრინციპი ფაქტობრივად ერთნაირია. ანუ ქართული ნამური სისტემა 10 საუკუნის დასასრულს, 11 საუკუნეების გასაყარზე უკვე ჩამოყალიბებულ სისტემას წარმოადგენს და იგი მოქმედებს როგორც საქართველოში, ისევე მის საზღვრებს გარეთაც. ასეთი ერთიანობა ამავდროულად მეტყველებს საგალობლების ერთიანობაზე, ანუ უკვე არსებობდა ერთიანი საგალობო ჰანგები, რომელიც გავრცელებული იყო მთელ საქართველოში და მის საზღვრებს გარეთ არსებულ ქართულ მონასტრებშიც. ქართული ნემური სისტემის შესახებ საუბრისას პირველ ყოვლისა უნდა განსაზღვროთ მისი ახასიათებელი თავისებურებები, რაც როგორც უკვე აღნიშნე, განსაკუთრებულ ადგილას აკეთებს და განასხვავებს ყველა სხვა დანარჩენი ნემური დამწერლობისაგან. ეს თავისებურებები მდგომარეობს შემდგომში. ნიშანთა მცირე რაოდენობა. თუ შევადარებთ ქართულ ნემურ დამწერლობას მაგალითად ბიზანტიურ ან სლავურ ნემებთან, ვიზუალურადაც ძალიან კარგია ჩანს, რომ ქართული ნემუში საოცრად გაჭირთულია ნიშნებისაგან და ფაქტობრივად ერთგვაროვანი ნიშნები გამოიყენება. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ეს ნემები სხვადასხვა გრაფიკული ვარიანტით არის წარმოდგენილი, რაც გარკვეულწილად ზრდის ნემების რაოდენობას, თუმცა მაინც თვითონ განლაგების პრინციპითაც ინარჩუნებს ის შედარებით მცირე ნიშნიანობას, მაგალითად ბიზანტიურ ან სლავურ ან თუნდაც დასავლეთ ევროპულ ნემურ დამწერლობასთან შედარებით. მეორე მნიშვნელოვანი თვისება, ეს არის სიტყვიერ ანუ ვერბალურ ტექსტზე ნიშანთა არასილაბური განლაგება. რაც გულისხმობს შემდეგს, რომ ნიშნები მოთავსებულია სიტყვიერი ტექსტის არა ყველა მასალაზე, არამედ ინტერვალებით. შეიძლება სიტყვები გაჩნდეს, რომლების არ არის ნიშნი დაღბეჭდილი. ესეც ერთ-ერთი დამაშავებელი არის სხვადასხვა დანარჩენი ნამური დამწერლობისაგან, სადაც თითოეული მარცვალი აღბეჭდილია ნერმებით. მესამე თავისებურებასაც შეეხება, ეს არის ნიშნების მოთავსება სტრიქონს ზევით და ქვევით. და რაც თავარია, აი ეს ნერმები, სტრიქონზე და სტრიქონქვედა ნერმები ერთმანეთის სარკისებურად შებრუნებულ ვარიანტებს წარმოქმნიან. ნიშნების ასეთი განლაგება, განსაკუთრებით სტრიქონზე და სტრიქონქვედა განლაგება, სხვადასხვა მოსაზრებებს ბადებს და ერთ-ერთი არის ის, რომ თითქოს გავყავართ ქართულ გალობის მრავალხმიანობასთან და შეიძლება წარმოვიდგინოთ, როგორც ერთ-ერთი დასტური 10 საუკუნეში ქართული დავახმიანი გალობის არსებობასთან. როგორც ბაჟა კვახარია, ეს ნობილი მეცნიერი აღნიშნავს და ძალიან ლოგიკურად აღნიშნავს, რისთვის ჭირდებოდა ჰიმნოგრაფში ერთი და იგივე ნიშანი ეწერა სტრიქონზევით და სტრიქონქვევით, თუ კი ეს იყო ერთხმიანი საგალობები. და ასკვნის, რომ ცხადია ნიშნები სხვადასხვა ხმას ეკუთვნის. ნათლას ფაქტობრივად გრაფიკულად ერთნაირი ნიშნები მოსავსებულია სტრიქონზევით და სტრიქონქვევით. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ქართული ნემური სისტემა დღემდე არ არის გაშიფრული, ასე ერთმნიშვნელოვნად ვერ მივიღებთ კონკრეტულ მოსაზრებებს. მითუმეტეს, რომ არსებობს მეორე მოსაზრებაც, მაგალითად ისეთი დიდი მგალობელი, როგორც იყო პოლიოქტოს კარბელაშვილი, ნიშნების წვიქონზედა და წვიქონქეთა განლაგებაში კონკრეტულად მრავალხმიანობას არ მოიაზრებდა, არამედ აი ნიშნების განლაგებას უკავშირებდა მელოდიის აღმავალ ან დაღმავალ მოძრაობას. შესაბამისად, როგორც აღნიშნეთ, ჯერ კიდევ გაუსვეს შეფრავია ქართული ნემური სისტემა და აქედან გამომდინარე ნებისმიერ მოსაზრებას არსებობის უფლება აქვს. მაგრამ აი ეს სამი თვისება, განსაკუთრებული თვისება გამოარჩევს ქართულ ნემურ დამწერლობას ყველა სხვა დანარჩენისაგან და ამავდროულად წარმოქმნის უამრავ საკითხს. ერთ-ერთი კითხვას უფრო წარმოაჩენს და ერთ-ერთი
ეკუთვნის ქართული ნერვული სისტემის წარმომავლობას. მის მოსაზრებები ქართული ნერვული სისტემის წარმომავლობასთან დაკავშირებით ორ ჯგუფად იყოფა. ერთი მხრივ ვარაუდია, რომ კითხვა იბადება, შეიქმნა თუ არა და ჩამოყალიბდა თუ არა ქართული ნომური სისტემა ყოველგვარი ზეგავლენის გარეშე საკუთრივ საქალობლებში და საქართველოში და არ ქონდა მას კავშირი სხვა კულტურებთან. და მეორე მხრივ იყო თუ არა, არსებობდა თუ არა რამე ზეგავლენა და კავშირები მაგალითად ბიზანტიურ ნომურ ნეგოციასთან და ეფონეთ გურნიშანთა სისტემასთან. ბიზანტიური განსაკუთრებით არის აღსანიშნავი, ვინაიდან საქართველოსა და ბიზანტიას შორის მოგეხსენებათ, მჭიდრო პოლიტიკური და საწინააღმდეგო კავშირები არსებობდა. ამ ორივე მოსაზრებას ასე ვთქვათ, თავისი მიმდევრები ყავდა, მაგალითად ცნობილი მეცნიერები შალვა ასანიშვილი ან ავლენი გოროყვა კატეგორიულად გამორიცხავდნენ ქართულ ნომურ სისტემაზე რომელიმე სხვა კულტურის მოქმედების შესაძლებლობას. იქიდან გამომდინარე, რომ ქართული ნომური სისტემა განსხვავებულია დანარჩენებისაგან. მაგრამ მეორე მხრივ, ალბათ უნდა მხოლოდ გალეგნული მონაცემების საფუძველზე ალბათ ცნელია იმის მტკიცება, რომ ქართული ნომური სისტემა ვაკუუმში ვითარდებოდა და ყალიბდებოდა და არანაირი კავშირი არ ქონდა მას ყველა სხვა თანადროულ ნომურ დამწერლობასთან. აი ეს მეორე მოსაზრება ბიზანტიასთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, გამტკიცებულია ამ თვალსაზრისით, რომ როგორც აღნიშნეთ, საქართველოსა და ბიზანტიას შორის მჭიდრო პოლიტიკური ურთიერთობა და მჭიდრო კულტურული თუ საწმუნოებრივი კავშირები არსებობდა. და თუ კი გავითვალისწინებთ იმას, რომ მეათე საუკუნეში ქართული ნომური დამწერლობა უკვე ფაქტობრივად ჩამოყალიბებული სახით არის მოცემული უნიფიცირებული სისტემა და მისი თქვათ ფორმირების ადრეული ეტაპები უფრო ადრეულ საუკუნეებში შეიძლება ვივარაუდოთ, თუნდაც მე-19 საუკუნეებში და ამ პერიოდში კი საქართველოს ბიზანტიას შორის უკვე კიდევ უფრო განსხვავებული ურთიერთობა იყო, რომ დასავლეთ საქართველოს რაღაც გარკვეული ნაწილი ბიზანტიის იურისდიქციაში შედიოდა. ხო, აი ამ თვალსაზრისით თუ კი რამე ზეგავლენაზე შეიძლება იყოს საუბარი, ეს ზეგავლენა მოსალოდნელია ბიზანტიის მხრიდან. მაგრამ იმისთვის, რომ განსაზღვროთ თუ რა იგულისხმება აი ამ კავშირებში და შეეძლო თუ არა ბიზანტიურ ნომურ დამწერლობას რამე ზეგავლენა მოეხდინა ქართულზე, ამისთვის აუცილებელია უკვე ნახოთ საკუთრივ ბიზანტიურ ნომურ დამწერლობაში რა მდგომარეობა მეათე საუკუნეში. ბიზანტიურ ნომურ დამწერლობის შემდეგი ეტაპები გამოირჩევა. ეს არის პალეობიზანტიური ნოტაცია, მე-11-მე საუკუნეში გავრცელებული, შუა ბიზანტიური ნოტაცია, მე-12-მე საუკუნეების, გვიანი ბიზანტიური, იგივე გუგუზელის ნოტაცია, მე-19-მე საუკუნეებში და უნდა მოგახსენოთ, რომ ეს გუგუზელის ნოტაცია დაკავშირებული იყო ბიზანტიურ კალოფონურ გალობასთან. ანუ ასე ვთქვათ, გამშვენებულ გალობასთან. ნოტაციას უნდა გადმოეცათ რთული მელოდიური ხმეულები, რთული რიტმული ფიგურაციები და საბოლოო ჯამში იმდენად გართულებული სახის წარმოგიდგება ეს გუგუზელის ნოტაცია, რომ ძნელადღა მოიძებნებოდა თურმე მისი წამკითხავი. შესაბამისად აუცილებელი გახდა მისი გამარტივება და აი სწორედ ახალი მეთოდი, როგორც უძახია ბერძნები, ეს არის უკვე ქრიზანტოსის ნოტაცია 19 საუკუნის სოციალური წლები და აი ქრიზანტოსმა თავში დო ამ ნოტაციის გამარტივება და ერთ-ერთი მთავარი მიზანი ასევე იყო ბეჭდვით უნარიანი ნოტაციის შექმნა. ანუ შემდგომში უკვე არის იყო ბიზანტიური საგალობლები ნემებით გამოცემული. აი ამ ეტაპებიდან ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესოა პალეობიზანტიური ნოტაცია, რომელიც თანადროულია ქართული ნემური დამწერლობისა.
ყველა ბიზანტიური ნოტაცია, აი აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ მართლაც განვითარების საწყის ეტაპს წარმოადგენს. და იმ პერიოდში სხვადასხვა ნოტოგრაფიული ტრადიციები ჰქონდა. ანუ ხუთი განშტოება მაინც, ასე ვთქვათ, აითვლება პალეობიზანტიურ ნოტაციაში. ეს იყო თეტას, ევსტიგმენის, ანდრიასეული, კოალენის და შარტრის ნოტაციები. თუმცა მოგვიანებით უკვე მეცნიერების მიერ მოხდა ამ ნოტაციების დაჯგუფება შარტრისა და კოალენის ნოტაციებად. შარტრის და კოალენის ნემური სისტემები კი ერთმანეთისაგან იყო განსხვავებული. რა შემდგომარეობს ეს განსხვავება? კოალენის ნოტაცია იყო დიასტემატური. ეს ნიშნავს, რომ ნიშანი აღნიშნავს კონკრეტულ ინტერვალს. და შესაბამისად, თუ სიმაღლებრივი არა, ინტონაციური სიზუსტე მაინც გარანტირებული იყო ამ ტიპის ნოტაციით. რა შეეხება შარტრისას, ეს ადიასტემატური ნოტაცია და გულისხმობს, რომ ნიშანთა კომბინაცია გამოხატავს მელოდიურ ფორმულას. მაგრამ რაც მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ადრეულ პერიოდში ბიზანტიური ნოტაციის ნიმუშები ერთი პარამეტრით მაინც ამჟღავნებს მსგავსებას ქართულ ნომურ დამწერლობასთან. ეს არის ნამების ვერბალურ ტექსტზე განლაგება, არასილაბური განლაგება. აი ასე გამოიყურება პალეობიზანტიური ნოტაციის ნიმუში. მართალია, ეს ნიმუში საკმაოდ დახუნწლულია ნემებით, მაგრამ გვხვდება კალთაც უნიშნო მარცვლებიც. მაგალითად, უნიშნო მარცვლები არის, რაც არის დამახასიათებელი ზოგადად ბიზანტიური ნოტაციისთვის. არასილაბური განლაგების შესახებ სხვადასხვა მოსაზრება არსებობს. ერთი არის ის, რომ უნიშნო მარცვალზე წინადგერა მეორდებოდა. თუმცა შემდგომ ეტაპზე, უკვე როდესაც მოხდა შედარება მომდევნო პერიოდის საგალობლებთან, ერთი და იგივე ტექსტის გამო საგალობლებთან, ერთმნიშვნელოვნად არ დადასტურდა ეს მოსაზრება. სხვა თვალსაზრისით იქიდან გამომდინარე, რომ ნემები გამოიყენებოდა უკვე დასწავლილი, ზეპირად დასწავლილი მელოდიების გასახსენებლად, სავარაუდო იყო, რომ უნიშნო მარცვლებზე არ იყო მელოდიის ჩაწერის აუცილებლობა, იმდენად ცნობილი იყო ის მგალობელთათვის. ყოველ შემთხვევაში ასეთი ახსნა მოეძებნება არასილაბურ განლაგებას და უნდა ითქვას, რომ პალეობიზანტიურ ნოტაციაშივე შემდგომში ეს არასილაბური განლაგება მოიშალა, თავის ნიშნების გათავისუფალი მარცვლები შეივსო ან ჰორიზონტალური ხაზით დაკავშირებული ნიშნის და შესაბამისად ბიზანტიურ ნოტაციაში უკვე ადგილი აღარ აქვს არასილაბურ განლაგებას. საკუთრივ ბიზანტიური ნოტაცია კოალენის გზით გამითადა, ანუ ეს არის დიასტემატური დამწერლობა. რაც შეეხება ქართულ ნემურ სისტემას, მეათე საუკუნეებიდან დაწყებული, მეათე საუკუნეში აი ეს ძირითადი თავისებურებები და მაინც ხაზი მინდა გაუშვა ორ მათგანს, აი ნემების ვერბალურ ტექსტზე განლაგების თვალსაზრისით არასილაბური განლაგება და სტრიქონზეთა და სტრიქონქვედა განლაგება მთელი არსებობის მანძილზე ინარჩუნებს თავის მნიშვნელობას განვითარების ყველა ეტაპზე. თუმცა უნდა ითქვას, რომ ჩვენ არ გვაქვს ასე მრავალფეროვნად წარმოდგენილი განვითარების ეტაპები, სამწუხაროდ არ მოგვეპოვება ნივთიერი საბუთები იმის დასადასტურებლად, რომ ვთქვათ, ქართული ნემური სისტემა ეტაპობრივად ვითარდებოდა. მაგრამ მე-11 საუკუნიდან ეს, ასე ვთქვათ, პაუზა არის მე-11 საუკუნიდან და მიდრე მე-18 საუკუნამდე. მე-18 საუკუნეში უკვე გამოვლენილია ნემირებული ძეგლი, ამბროსი ნეკრესელის ნემირებული ნაწერი, რომელიც ერთმნიშვნელოვნად ადასტურებს, რომ ნემირების ტრადიცია არ მოშლილა ქართულ საგალობო პრაქტიკაში. და უფრო მეტის, მე-18 საუკუნისაც კი ნემირებული ხელნაწერები გვიჩვენებენ, რომ ძირითადი თვისებები, ნიშანთა ვერბალურ ტექსტზე განლაგების ძირითადი პრინციპები დარჩა
სისტემის არსებობის, მთელი არსებობის მანძილზე. ეს არის არასილაბური განლაგება და სიქონზეთა და სიქოქეთა განლაგება. ჩნდება ახალ ეტაპზე ახალი ნიშნები, მაგრამ ისინი ექვემდებარებიან ამ ძირითად პრინციპებს. ამრიგად, როგორც ხედავთ, მეათე საუკუნეში პალეობიზანტიური ნოტაცია ჯერ კიდევ არ არის იმდენად ჩამოყალიბებული, რომ მან შეძლოს ზეგავლენა იქონიოს რომელიმე სხვა სისტემასთან. ანუ ის თუ რატო განსხვავდება ერთმანეთისაგან ასე მოკლედ ლობიზანტიური და ქართული ნოტაცია, ეს ადვილი ასახსნელია. ერთდროულად ღარიბდება ორივე და ორივე თავისი გზით მიემართება. მაგრამ მეათე საუკუნეში უკვე არსებობს ნიშანთა კიდევ განსხვავებული სისტემა, რომელიც შეიძლება მოვიაზროთ სწორედ აი ამ ორივე ნემური ნოტაციის საფუძვლად. და არა მხოლოდ ქართული და ბიზანტიური, არამედ ზოგიერთი მოსაზრებით იგი საფუძველია დასავლეთ ევროპის საეკლესიო სკოლებში ჩამოყალიბებული ნემური სისტემებისას. ეს არის ბიზანტიური ექფონეტიკური ნიშნების სისტემა. რას წარმოადგენს საკუთრივ ექფონეტიკური ნიშნები? ეს ნიშნები შექმნილია საკითხავებისათვის, ანუ სახარება და სამოციქულოს ტექსტების გამღერების საკითხვისათვის. და ნიშნები მიუთითებდნენ სწორედ აი ამ ინტონირებას. თუმცა დღემდე დაუდგენელია კონკრეტულად როგორი ინტონაციით ხდებოდა ეს საკითხვა და უნდა ითქვას, რომ ამ პროცესშიდაც ზეპირი გადაცემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ექფონეტიკური ნიშნები უნდა ვახსენოთ იმ თვალსაზრისით, რომ მათი ძირითადი პრინციპები სამივე ნიშანში თანხვდენილია ქართულ ნემურ სისტემასთან. ეს არის ნიშნების მცირე რაოდენობა, მათი არასილაბური განლაგება ვერბალურ ტექსტზე და სიქონზედა და სიქონქვედა განლაგება. და უფრო მეტის, სიქონზედა და სიქონქვედა ნიშნების გრაფიკული ერთიანობა, ანუ მათი შებრუნებული ვარიანტები. ის რომ ვთქვათ, დავუშვათ ვარაუდი ექფონეტიკური ნიშნების ქართულ ნომურ სისტემაზე ზეგავლენისა, აი ამის დაშვების შესაძლებლობას გვაძლევს ის ფაქტი, რომ საქართველოში ძალიან კარგად იცნობდნენ ექფონეტიკური ნიშნების სისტემას. ჩვენ როგორ გვეპოვება მნიშვნელოვანი ხელნაწერები, ეს არის გელათის სახარება და შიომღვიმის ტიპიკონი მე-12 და მე-13 საუკუნეების, რომლებიც შეიცავენ ბიზანტიური ექფონეტიკური ნიშნების ტაბულას. და ეს ტაბულა ანალოგიურია მაგალითად ლეიმონის ბერძნული მონასტრის ექფონეტიკური ნიშნების ამბანისა. უფრო მეტის, შიომღვიმის ტიპიკონში მართლმადიდებელთა სიმართლმადიდებლობის ზეიმზე წასაკითხი ტექსტიც შემკულია ექფონეტიკური ნიშნებით. ეს გულისხმობ ტექსტს, რომელშიდაც ხდება მართლმორწმუნე მეფეთა, დედოფალთა, მსახურთა მრევლის, ვთქვათ, სასულიერო დასის, მართლმორწმუნე სასულიერო დასის განდიდება და ერეტიკოსების შეჩვენება. აი სწორედ ამ ემოციური ტექსტი, ასე ვთქვათ, თანხლებულია ბიზანტიური ექფონეტიკური ნიშნებით. და აი როგორც ხედავთ, ექფონეტიკურ ნიშნებში, ექფონეტიკური ნიშნების ანბანში მოცემულია ნიშანთა დასახელება და ნიშნების გრაფემა. მაგრამ საინტერესოა, რომ აი ანბანი არა მხოლოდ დასახელებას და ნიშნის გრაფიკულ ვარიანტს შეიცავს, არამედ მასში ჩადებულია ნიშნების ტექსტზე განლაგების პრინციპი. ერთ-ერთი მთავარი პრინციპი ექფონეტიკურ ნიშნებში, ნიშანთა სისტემაში, ეს არის ნიშანთა დაცვლილება. ანუ როგორც ჩანს, ამათუ იმ ნიშნით გამოხატული ინტონაციის სფერო რაღაც გარკვეულ სიტყვაზე ან ფრაზაზე როდესაც მოქმედებს, აი ეს სიტყვა ან ფრაზა შემოსაზრულია სწორედ ამ ერთგვაროვანი ნიშნებით. და აი ეს პრინციპი ჩადებულია ექფონეტიკური ნიშნების ანბანშიტას. აი აქ მაგალითად შემოდია ოქსია, რომელსაც აქვს თავისი გრაფემა, მაგრამ ამით არ კმაყოფილდება ანბანის შემდგენელი, არამედ უჩვენებს, რომ ეს არის დაწყვილებით მოცემული ოქსია, ოქსია და პირველ და ბოლო მარცვას აღბეჭდავს აი ამ ოქსიათი, ამ გრაფებით. ან დაუშვათ კათისტე, კათისტე და პირველი და ბოლო მარცვალი აღბეჭდილი არის აი ამ გრაფებით. მიახსენეთ ყურადღება კათისტე და სირმატიკი.
კათის წესი რომ ქვედა სილმატიკის კონსე და მათი გრაფიკული ერთიანობა როგორ თვალსაჩინო ჩანს აი ამ შემთხვევაში. აი ნიშანთა დაწყილებით სწორედ რომ არ არის მსგავსება ქართულ ნომურ სისტემასთან. ქართულ ნომურ სისტემას ნიშანთა ასეთი დაწყილება არ ახასიათებს. მაგრამ თვითონ პრინციპი არასილაბური გალაგებისა და სტრიქონსტრუქციის კონკრეტული ნიშნების არსებობისა ქართულ ნომურ სისტემისთვის ერთ-ერთი მახასიათებელია. ჩვენ ვერ ვიტყვით რომ აქ უშუალო კავშირი არის ბიზანტიური და ფონეტიკური ნიშნების სისტემასთან. მაგალითად გელათის სახარებას დარწმუნ აი ამ ტაბულაში ქართულ ვარიანტში არის ქართულად და ბერძნულად და ქართულ ნიმუში მიწერილი არის ამას ნიშანთა ზე და იკითხება ბერძენის სახარებასა და სამოციქულოსა. ანუ იმ თავით დიფერენცირებული იყო საქართველოში საკითხები და საგალობო ნიშნები. ანუ შინაარსობრივ მხარეს და მის მსგავსებაზე ლაპარაკი არ არის. არამედ მხოლოდ გარეგნულ მსგავსებაზე. და შესაძლოა რომ თავისი განვითარების საწყის ეტაპზე, რომელიც როგორც აღნიშნეთ, ალბათ მერვე მეცხრე საუკუნეებს მოიცავდა და აი ამ პერიოდში ექფონეტიკური ნიშნები განსაკუთრებით აღმავლობას განიცდიდნენ, ანუ ეს მომენტები არის თანხდენილი. შესაძლოა ქართულ ნომურ სისტემას მისთვის ახლობელი ზოგიერთი პრინციპი გაეთავისებინა და გადმოეღო ექფონეტიკური ნიშნებიდან. ეს პრინციპის გათავისების დონეზე არამხოლოდ არამედ ნიშნების მიგრაციის დონეზედაც შეიძლება გამიგრძელოთ კავშირი ბიზანტიური ექფონეტიკური ნიშნების სისტემასთან. და რას გულისხმობ? ქართულ ნომურ ნოტაციაში გამოირჩევა ნიშანთა საბაზისო ჯგუფი, რომელიც მოქმედებს ყველა მონასტრის, ასე ვთქვათ, ტრადიციაში. დანარჩენი ნომები წარმოადგენს აი ამ საბაზისო ნიშნების გრაფიკულ ნაირსახეობას. ეს გრაფიკული ნაირსახეობა პირველ ყოვლისა სწორედ ნიშანთა ფორმების გადიდებასთან არის დაკავშირებული. ან თქვათ დამაბოლოებელი, ასე ვთქვათ, კუდის დაგრძელებასთან. მაგრამ უნდა აღინიშნოს ასევე განსაკუთრებული ნომები, რომლებიც შედარებით იშვიათად გვხვდება. მაგრამ არსებობს და შესაბამისად უნდა იყოს აღნიშნული ნიშანთა ანბანში. აი ეს განსაკუთრებული ნომები, რომელიც ზოგიერთ ნაწილში გვხვდება და შეიძლება აი ამ სამონასტრო ტრადიციის თავისებურებასაც გვიჩვენებდეს, ემსგავსება ბიზანტიურ ექფონეტიკურ ნიშნებს. წარმოგიდგენთ ახლა რას გულისხმობ. იორდანეს ერმოლოგიონში წმინდა გითხრათ, რომ ჯერჯერობით იორდანის ერმოლოგიონში არის მოძიებული ეს ნიშანი, ეს მძიმისებური ნიშანი, რომელიც ზოგადი პრინციპით ემსგავსება ექფონეტიკურ ნიშანს აპოსტროფოს. აი განსასაზღვრია ისიც, რომ აპოსტროფოსი ერთ-ერთ მთავარ ნიშანს წარმოადგენს ბიზანტიურ ნეომურ დამწერლობაში, ანუ ბიზანტიურმა ნეომურმა სისტემამ თავისი საკუთარი ექფონეტიკური ნიშნებიდან გადმოიტანა გარკვეული ნიშნები. მაგრამ პრინციპულად აპოსტროფოსმა შეიძლება ითქვას, რომ პრინციპულად შეიცვალა ადგილმდებარეობა. სტრიქონქვედა მდებარეობიდან გადაინაცვლა სტრიქონსევით. მაგრამ ქართულ ერმოლოგიონში აი ეს აპოსტროფოსის მსგავსი ნიშანი მოთავსებულია სტრიქონსევით, ანუ მსგავსებას ავლენს ექფონეტიკურ ნიშანთან და არა სამუსიკო საგალობო ნომასთან. ასევე უნდა აღინიშნოს კაუჭისებური ნიშანი, რომელიც ათონური ხელნაწერის ერთ-ერთ ძირეულ ნომას წარმოადგენს და ესეთი კაუჭისებური ნიშანი შალვაასანიშვილს მოძიებული აქვს იორდანეს ხელნაწერში, მაგრამ აღნიშნავს, რომ გასხვავებით დანარჩები ნომებისაგან, რომლებიც წითელი ფერით არის სინგურით არის შესრულებული, აი ეს გაუჭისებული ნიშანი არის შავი ფერის მელნით ჩაწერილი და ჩაწერილია სხვა ხელით, სავარაუდოდ უკვე მოგვიანებით. და შეიძლება ათონურ ხელნაწერს ეს გაუჭისებული ნიშნები, ეს ამ ნიშნებს გულისხმობ სხვადასხვა მიმართულებით, გაუჭისებული ნიშნები წითელი ფერით არის შესრულებული, ანუ მოთავსებულია ძირითადად საბაზისო ნიშნების ჯგუფში.
და თავისი, ასე თქვა, ზოგადი მოხაზულობით იგი ემსგავსება ოქსიას ფონეტიკური ნიშნებიდან. აი, ასეთი კავშირები შეიძლება აღმოვაჩინოთ ქართულ ნომურ სისტემასა და ბიზანტიურ ფონეტიკურ ნიშნებს შორის. და ოსკარ ფლეიშერის მოსაზრებით მსგავსება ბიზანტიურ ფონეტიკურ ნიშნებთან ქართული ნომების არქაულობაზე მიუთითებს. ეს მართლაც მასეა. ანუ ქართული ნომები იმ პერიოდში იქმნება, როდესაც ჯერ კიდევ არ არის იგივე სამუსიკო დამწერლობა, სხვა სამუსიკო დამწერლობა შექმნილი, რომელთანაც რაღაც თანაზიარი იქნებოდა და გარკვეულ პრინციპებს გაიზიარებდა. არამედ იგი დაეყრდნო უკვე ჩამონდაქტულ, უფრო ადრე შექმნილ ბიზანტიური ფონეტიკური ნიშნების სისტემას და ეს არის სწორედ მისი არქაულობის დამადასტურებელი. ამრიგად შეიძლება შეჯამების სახით თქვათ, რომ ქართული ნომური სისტემის არქაულობა, კავშირი ბიზანტიური ფონეტიკური ნიშნების სისტემასთან, ამავდროულად ერთდროული განვითარება ბიზანტიურ ნემურ დამწერლობასთან, აი ამ ორი სისტემის პარალელური კვლევის ფართო პერსპექტივას ქმნის. და სავარაუდოდ, სწორედ ასეთი პარალელური კვლევა შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს არა მარტო ქართულისთვის, არამედ პალეობიზანტიური ნემური სისტემის ძირითადი პრინციპების გაცნობიერებისათვის. თუ გავითვალისწინებთ, რომ ისინი თანადროულად ყალიბდებოდნენ. და რატკოჭილად, აი ეს კავშირები ასევე წარმოაჩენს ქართული სამუსიკო პალეოგრაფიის ადგილს ზოგად ქრისტიანულ სამუსიკო დამწერლობაში. აი, დღეისათვის ეს იყო ჩემი ლექციის თემა. დიდ მადლობას მოგახსენებთ დაინტერესებისა და ყურადღებისათვის.